დღეს ბონისის მუნიციპალიტეტის მერიის დიდ დარბაზში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საკითხებზე მომუშავე საბჭომ პრეზენტაცია გამართა, რომელსაც ესწრებოდნენ ბონისის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ვალენტინა ნავერიანი, განათლების, კულტურისა და სპორტის სამსახურის უფროსი კობაჟღენტი, საკრებულოს თანამშრომლები, სოციალური განყოფილების, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ოჯახის წევრები. Დღეს ძალიან კარგი სრულყოფილი შეხვედრა იყო, რაც კი რამ აინტერესებდა, ყველაფერი ამომწურავი იყო, ჩანიშნული მქონდა მე თვითონ ის საკითხები, რაც ესაჭიროებათ შეშმო ბავშვებს, ახალგაზრდებს. Ამომწურავი იყო და მივიღე აქედან დღეს ინფორმაცია, რომ იქნება ძალიან ხშირი შეხვედრები, რასაც ყოველთვის დიდი სიხარულით ველი და ვფიქრობ, რომ ხშირ შეხვედრებს ყველა შეხვედრას თავისი დადებითი მხარე აქვს და აუცილებლად იქნება შედეგი ბოლოს. დღეს წარმოადგინეთ პრეზენტაცია, რადგან უფრო მეტად აღქმადი ყოფილიყო მათთვისაც და ეს შემართების მუხტი, ჩვენ ქონდა იმის მოლოდინები, რომ ასე აქტიურ რეჟიმში იმუნაწილებებდნენ ჩვენი მოწვეული სტუმრები, რამაც საბოლოოდ გამოიღო შედეგი. ძალიან კარგი, რომ ჩვენ ვისაუბრეთ ისეთ თემებზე, რომლებიც მნიშვნელოვანი არის, აქამდეც ვიცოდით, თუმცა სხვა კუთხითაც დავინახეთ ეს ყველაფერი. ბონისის მუნიციპალიტეტში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საკითხების შემუშავებაზე 2015 წლიდან შექმნილია ბონისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მერიის სათათბირო ორგანო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საკითხებზე მომუშავე საბჭო, რომელიც მუდმივად იცავს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების უფლებებს, ხელს უწყობს მათ ღირსეულ თანაცხოვრებას, ამუშავებს წინადადებებს მათთვის შესაბამისი ინკლუზიური გარემო შესაქმნელად, თანამშრომლობს არასამთავრობო და სამთავრობო სექტორებთან, შეზღუდული შესაძლებლობების პირთა უფლებების დაცვისა და თანაბარი შესაძლებლობების უზრუნველსაყოფად. მე რა თქმა უნდა განვიხილე ორი სამსახური, თუმცა თითოეული აქ წარმოდგენილია და